ყოველ დღე მსოფლიოში 2 მილიარდ ფინჯანზე მეტ ყავას მიირთმევენ, ამიტომ ყავის ბიზნესი ძალიან მომგებიანია. ეს სასმელი განსაკუთრებით პოპულარულია დუბაიში. Მაინც როგორ უნდა მოვამზადოთ კარგი ყავა? ამის გასაგებად კომპანია როუ კოფის ვეწვიეთ დუბაიში. ეს კომპანია მოხალულ ყავას ყიდის, თუმცა აქვს საკუთარი კაფე და ყავის მოდუღებასაც ასწავლის მსურველებს სპეციალურ კურსებზე. Компанис мфлобелма да хелмзванелма мат тугудма ყავის პერსონალური ტური მომიწყო. Საიდან გამარაგებენ ყავის მარცვლებით? All over the world. თელი მსოფლიოდან. დიდი ნაწილი მოდის აზიიდან, აფრიკიდან, ძირითადად ჩრდილოეთი და აღმოსავლეთ აფრიკიდან, ასევე ცენტრალური და სამხრეთი ამერიკიდან. ეს ყავის მარცვალი ორივე ტროპიკული ზონიდან მოდის. გარდა ამისა, ვეძებთ მაღალმთიანი ადგილების მოსავალს, ზღვის დონიდან სულ მცირე 1000 მეტრზე გაშენებული ყავის პლანტაციებში მოსულ ყავას. აი ასე ვიღებთ საუკეთესო ხარისხს. მაინც როგორ არჩევთ სასურველი ყავის მარცვლებს? სანამ ვიყიდით პლანტაციის სანახავად ჩავდივართ, პირველ რიგში ყურადღებას ბავშვებს ვაქცევთ. ვაკვირდებით, რამდენად ჯანმრთელი და ბედნიერები არიან იქ ბავშვები. ეს არის უტყუარი მაჩვენებელი, რომელიც განსაზღვრავს, გემრიელია თუ არა მათი ყავა. რამდენი სახეობის ყავის მარცვალს იყენებთ? ძირითადად ორი სახეობის ყავას ვიყენებ. უმაღლესი ხარისხის ყავის მარცვლის კატეგორიიდან საუკეთესოა არაბიკა, დაფასოებული ყავიდან კი რობუსტას ვამჯობინებ. რამდენად იცვლება ყავის გემო მოხალვის შედეგად? Every single coffee bean is a whole bunch. ამის თითოეული მარცვალი ფლავონოიდების მთელ თაიგულს შეიცავს. ჩვენი მოსახალი აპარატი სწორედ ამ ფლავონოიდების გემოს გახსნას უწყობს ხელს. ასე მიიღება ნამდვილად მაღალი ხარისხის ყავა. წარმოიდგინე მიშლენის ვარსკვლავის მქონე შეფმზარეული, რომელიც წუნ დაუდებელ ინგრედიენტებს არჩევს იმისთვის, რომ შედევრი შექმნას. სწორედ ასე მოხალვის დროს ტემპერატურას ვათამაშებთ, რომ უფრო გავამძაფროთ რომელიმე სურნელი ან პირიქით. მოუსპოთის სურნელი, რომელიც არ მოხვდეს. ყავის ფინჯანში ჩასხმის დროც დადგა. რისი გემო შეიძლება დაჰკრავდეს ამ ყავას? ძირითადად ეს არის შოკოლადის გემო, მაგრამ ახლა უფრო ხილის არომატს ვიყენებთ. ჩვენს ყავას შეიძლება დაჰკრავდეს მარწყვის, ჟოლოს ან ზაფხულის სხვა ხილის გემო. შეიძლება გამოვიყენოთ გარგრისა და ატმის ნექტარი ან სანელებლები. ყავაში ყველა სურნელი შეგიძლია ჩართო, რაც კი სამზარეულოში მოხვდება ხელთ. მოდი გვაჩვენეთ, როგორ ხდება მზა სასმელის დეგუსტაცია. აი როგორ ვაკეთებ ამას. ცოტა უცნაურია, მაგრამ სახალისო პროცესია. კოვზით ვიღებ ერთ კლუბ ყავას, გავსინჯავ და მერე გადავაფურთხებ. ნამდვილი ექსპერტი ხართ. შეიძლება მეც ვსინჯო. გასაკვირველია. ჩვენივრად გამოგივიდათ. როუ კოფის მსგავსი ყავის მხალავი კომპანიები დუბაის ყავახანებს ამარაგებენ. ყავახანა მოკა 1450 უმაღლესი ხარისხის ყავის მწარმოებელ კომპანიებში ლიდერია. კომპანიის ხელმძღვანელმა გარფილდ კერმა ფინჯან ყავაზე დამპატიჟა. ჩვენთან ყველაზე მოთხოვნადია ორი ყავა. ერთია ჯამაიკა ბლუ მაუნთინის ბრენდის ყავა. ყავის ეს სახეობა უკვე რამდენიმე საუკუნეა იყიდება და ძალიან მოთხოვნადია, განსაკუთრებით იაპონიაში, სადაც ამ ბრენდის ნაწარმის 80% რამდენიმე წლის წინსწრებით აქვს შესყიდული. მეორე ხეობა ეთიოპიის გეიშა. ეს არის ყავის ხე, რომლიდანაც ცნობილი პანამა გეიშა მიიღეს. ეს ყავა როგორ წესი აუქციონზე იყიდება. როგორ უნდა დამზადდეს ეს ძვირადღირებული ყავა? It's a point of personal preference. გემოვნების საკითხია. ზოგს ქემექსის აპარატი ურჩევნია, რადგან ძალიან სუფთა დაბალანსებული გემოს მქონე ყავას ამზადებს. მაგრამ პირადად მე სიფონში დამზადებული ყავა მირჩევნია, რადგან მომზადების ლამაზი პროცესი აქვს და ძალიან გემრიელი ყავა მზადდება. ახლა მე თქვენ ქემექსით მომზადებულ ეთიოპიურ გეიშას ყავას გაგასინჯებ. ჯერ არომატი შეაფასე. ხილის გემო ჭარბობს. ზუსტად. სუნამოსავით არის. აი ეს არის განსხვავება უმაღლესი ხარისხის ყავასა და C-კლასის ყავას შორის. შეგიძლია არომატში სხვადასხვა სურნელი იგრძნო. მას ნამდვილი ხილის სუნი აქვს. ზოგჯერ შოკოლადის სურნელს აფრქვევს. გააჩნია რომელია წამყვანი სურნელი. არც ერთ ყავას არ ჰგავს, რაც კი ოდესმე გამისინჯავს. ყავის მოყვანა მე-15 საუკუნეში არაბეთის ნახევარკუნძულზე დაიწყეს. ყავისმა დღესაც არაბთა გაერთიანებული საამიროების კულტურის განუყოფელი ნაწილია. ეს მრავალ მილიარდიანი ბიზნესი დუბაის წარსულსა და მომავალს ერთმანეთთან აკავშირებს.